ეტიუდი. ჩვენ სვამით მინდა რომ აი ვინ მეც დალებს და შკარაროში ჭიჭიკებით რა. აი გოგოს რა ნელა დალიაში ხარ ეს ვინ ასეთი შესანიშნავი ღონეებია ქართველებს ჩაატარე გემო გაიგე როგორია ეს ვინ ერთი იყო რასაც მოიტანენ თავარია დიდი ჭიქები ყოფილიყო რას არსებული და იალა ბოლომდე ესე ძანალის სამა ბოლომდე თუ საგარდოშიცია ბოლომდე სკერი გამოაჩინე ჟარდაში ბანკი იყო პირმოტეხილი რომ აცაგეო ესე გიქნა გვერდზე მოატრიალებით რომ პირისე ან ბანკები იდგა და ბანკებს პირმოტეხილი ბანკები იდგა და ამ ჩაგისხამდნენ ამა გამიგენ არა შე ნახევარი ლიტრიანი დაიბებოდა აი ამ ბანკებით დაიწყე ძმა ჭიკარიო ამით შეეჩვი ხალხი უკვე ბანკას რო დანა უკვე ჩაიშიკა პატარა მოგეჩვენება რა ის გახდა ღვინიში ქაის და ბანკა იყო ვაშკაცური დასალე. და ის ლამპის შუშების. მერე ლამპის შუშა თუფლები პროგივანაზე, ბატონო, გარშემო ყველაფერი მერე წაუგა. არ არის თუ არ ამე თამადარი, აი გემი არ დასარა. ჩამომიღეს ეს იგი. რა გინდა სრიანი? არა, ჩა არ ჩაისხო. არა, მაინც ჩასალა დალია იყო. გასაოული. არა, კაცო. ციგნი და ღვინის და რა ისო, კაი ლექსიო ერთო. წაიგი ჯერ ციგნი რა, რას ლექსი წაიგი, დაინაცვლე საქართველოს რა, სამბა. აჟას ეს ქართველებო კელაზე. უფ რა კაი ლექსი, ვიცი, ამათა აღარ მასვენ რა, გეუნები 40 სამ. ასეთი პოეტისა. აკიდან მდავლიო. როგორ უნდა ლეკო ციგნი და რა, მეთქი დაკეცრა ჩას. არაო, მოდი ახლა. მე ახალგაზრდა ვიყავ. გაიჩვი ხა ექსპერიმენტი ჩემს სამოვიდა. თამადა ახლა. ან ეს ციგნი გადაშალა და იყო და ეს ახლა ეს წუჩიმა გაქცეული არ გადამეკცეს რომ ნადო ა წავიდა მითხრა და დაასხახე და ეს ვინ ხობოდი სამა და უნდა ის ლექსი წუჩა მოიარა რა ა პოეტს ვერაცოლო და აბა ყველა მოდო ჩამაატრეს ახლა ეს ციგნი უჭირა დალბა ეს ციგნი აღარც ასოები ჩანს აი ლექსის გახრა ყველა შეჭამა ყველა იმიტომ რომ პატიე ეს პოეტს